როგორ შეაფასებთ, რამდენად უხერხულ მდგომარეობაში აღმოჩნდა დღეს მთავრობა, გულისხმობს სასჯელ აღსრულების მინისტრს, როდესაც მის საქვეუწყებო სტრუქტურაში დეპარტამენტში გაცემული პრემიების კოლოსალური რაოდენობები დაფიქსირდა და აღმოჩნდა, რომ მინისტრმა არაფერი იცოდა. თქვენი რეაქცია როგორი იყო? პირველ რიგში მოგესალმებით. რაც შეეხება პრემიების და ხელფასების თემას, მე მინდა პრინციპის სახით თქვა, რა პრინციპს ვუჭერ მე პირადად მხარს. ეს არის ის პრინციპი, რომლის თანახმადაც ადამიანი, როდესაც შრომობს, მას უნდა ჰქონდეს ადეკვატური ანაზღაურება. დღეს ჩვენს ქვეყანაში არის მდგომარეობა, როდესაც 90% შემთხვევებში ასე ეს არ არის. ამის გაუმჯობესებისთვის მუშაობს ჩვენი მთავრობა. საჯარო სამსახურში თუ ხელფასები არ იქნება ადეკვატური, თუ საჯარო მოხელეები, მათ შორის პოლიტიკური თანამდებობის პირები ამასთან არ მიიღებენ მათი ხელმძღვანელის გადაწყვეტილებით, რომელიც უნდა იყოს სამართლიანი და საფუძვლიანი პრემიებს, საჯარო სამსახური ძალიან გულახდილად გეტყვით, ძალიან მალე საქართველოში გახდება აბსოლუტურად უინტერესო და მას დატოვებენ კომპეტენტური კადრები. აქედან გამომდინარე, ეს არის პრინციპი, რომელსაც მე ვიზიარებ. თქვენ იცით, რომ შარშან იგივე კითხვა დამისვეს მე, როდესაც არ ვიღებ რა, მე არანაირ პრემიას და დანამატს და ხელზე მაქვს 5000 ლარი, მაშინ როცა წლების განმავლობაში თვეში მე მქონდა 17 და 18000 ლარი სტრასბურგის სასამართლოში, მე მიმაჩნია, რომ ეს ის ხელფასია, რომლისთვისაც ღირს ვემსახურო ჩემს სამშობლოს. მაგრამ ვთვლი, რომ ის საჯარო მოხელეები, რომლებიც ჩემთან მუშაობენ, არიან მაღალკვალიფიციურები და როგორც კი მათ არ ექნებათ სტუდიაში არის ხმაური. არა, არ არის ხმაური. როგორც კი მათ არ ექნებათ სიჩუმეს გთხოვთ სტუდიაში, მაგრამ არ ვიცი არ არის მე. როგორც კი მათ არ ექნებათ ადეკვატური ანაზღაურება, ისინი გადავლენ კერძო სექტორში. დღეს საჯარო სამსახური გულახდილად ვამბობ, სანამ სოზარისთან დაკავშირებულ შეკითხვაზე გავცემთ პასუხს, დღეს საჯარო სამსახურში ჩვენ ვცდილობთ და ძლივს ვახერხებთ კონკურენცია გაუწიოთ კერძო სექტორს. ძალიან ჩემი ბევრი კომპეტენტური კადრი გადასულა კერძო სექტორში. ამიტომ ის, ვინც იმსახურებს, მას დიახ უნდა ჰქონდეს პრემია, ვინც ამას არ იმსახურებს, ის არ უნდა იღებდეს პრემიას, ან უნდა ტოვებდეს საჯარო სამსახურს. ეს არის პრინციპი, რომ ყველაფერი იყოს ნათელი. რაც შეეხება სასჯელ აღსრულების დეპარტამენტის საკითხს, მე რა თქმა უნდა არ ვიქნები გულახდილი, თუ არ ვიტყვი, რომ ეს არის რა თქმა უნდა ცუდი ფაქტი. ცუდია ისიც, რომ დასანანია, მე ვიტყოდი, რომ იმ პირმა, ვინც ამის შესახებ გადაწყვეტილება მიიღო, არ შეატყობინა მინისტრს, ამგვარი რამ არ შეიძლება და მე ვფიქრობ, რომ მომავალში ამ სამინისტროში, სხვა სამინისტროში არავინ არ ვართ უნაკლოები პრემიების და დანამატების თემა და ეს განვიხილიათ ჩვენ დღეს მთავრობის ხდომაზე, რაღაც გარკვეულ უნიფიცირებას დაექვემდებარება. ხა რა თქმა უნდა, ის ვინც დანაშაულს ებრძვის, ის ვინც ციხეში მუშაობს, ის ვინც არის უფრო რთულ პირობებში, ვიდრე ჩვეულებრივი საჯარო მოხელე, მას უნდა ჰქონდეს მეტი ხელფასი, ხშირ შემთხვევაში პრემიაც, მაგრამ ეს არ უნდა იყოს დაუსაბუთებელი. ხაბატონო თია, მე მინდა უბრალოდ დავაკონკრეტო, იმიტომ გთხოვთ პასუხსაც როგორც რესპონდენტს, რომ თქვენ ბრძანდებით პლუს ქვეყნის პირველი იურისტი და ძალიან საინტერესოა თქვენი შეფასებები. ნაციონალური მოძრაობა ამბობს, რომ ეს პრემიები 10-დან 40,000-მდე პრემიები სოზარ სუბარის საქვეუწყებო სტრუქტურაში არის გაცემული სწორედ იმ დროს, როდესაც საკნიდან გამოიყვანეს ვანო მერაბიშვილი, როგორც ისინი ამბობენ, მაშინდელი მთავარი პროკურორი ფარცხალაძის დავალებით და სწორედ ამაში აქვს ამ ხალხს მიღებული. და რამდენად ნორმალური არის ის, რომ თავად მინისტრი ამბობს, რომ ინფორმაციას არ ფლობდა. ეს რომ ძველი ხელისუფლების დროს ყოფილიყო თეა წულუკიანი მოითხოვდა თუ არა მინისტრის გადადგომას. დაუშვათ მაშინდელი სასჯელ აღსრულების მინისტრის. გეტყვით, იცით რა, მოდით ერთ რაღაცაზე შევთანხმდეთ. მე მესმის, რომ მედიის ვალდებულებაა და თქვენ ვალდებულებას შესანიშნავად ასრულებთ, რომ აქცენტები დასვათ იქ, სადაც არის პრობლემები. მე მგონი ცალსახად თქვი, რომ ეს არ არის კარგი ფაქტი. ის, რომ აქედან მე დავასკვნა სოზარ სუბარის გადადგომის აუცილებლობა, მე ამას ასე არ ვთვლი. რაც არ უნდა ეს თქვენ არ მოგეწონოთ, მე არ ვთვლი, რომ ამ ფაქტის გამო, რომელზეც მან თავად თქვა არ ვიცოდიო, ეს მინისტრი უნდა გადადგეს და რატომ. ჩვენ არ უნდა დაგვავიწყდეს და მე აქ აუდიტორიაში ვხედავ პატიმრების, ყოფილი პატიმრების ოჯახის წევრებსაც,
არ უნდა დაგვაუწყდეს, საიდან მოდის ქართული ციხეები. ქართული ციხეები მოდის იქიდან, სადაც ტერორი მეფობდა, პატიმრები საკანშიც კი ვერ ლაპარაკობდნენ ერთმანეთთან, ჩურჩული იყო წესი და ჩურჩულს ვინ ჩივის, ხალხს აუპატიურებდნენ, მათ შორის ჩვენი არასრულწლოვნები იყვნენ მუდმივი არასათანადო მოპყრობის და წამების პირობებში. აი აქედან მოდის ქართული ციხე. ეხლა ჩვენ თუ ამას დავივიწყებთ და მომხრევა რომ დავივიწყოთ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ნუ შევადარებთ, მე ამას ძალიან მტკივნეულად განვიცდი, როდესაც სოზარ სუბარს ვიღაცას შეუძლია შეადაროს წარსულის რომელიმე მინისტრს, რომლის გადადგომასაც მარტო მე კი არა, მთელი საქართველო ითხოვდა. სოზარ სუბარს ჩაბარდა ყველაზე მძიმე უწყება, ეს უნდა ვაღიაროთ ყველამ ერთხმად. და მან ბევრი სირთულით, ზოგჯერ ასე, ზოგჯერ ისე, მაგრამ ამ სისტემას მიხედა. იდეალური ეს სისტემა დღეს არ არის, ჩვენ მასთან ერთად მუშაობთ იმისთვის, რომ ეს გაუმჯობესდეს, ყველა ერთმანეთს ხელს უწყობთ. და ბოლოს ეს თემა ალბათ საჭიროა რომ ამოვწუროთ. მე მინდა ხაზი გაუსვა არა მხოლოდ სოზარის, არამედ მისი გუნდის წევრებსაც. მხოლოდ მისი ერთი მოადგილე არჩილ თალაკვაძე როა იყოთ, ნაციონალების მთელ მთავრობას ჯიბეში ჩაისვავს. რით ჩაისვამს? აი გეტყვით რითი. ეს არის ის გუნდი, რომელმაც ციხეში მე მიხუმრია კიდეც ისეთი სამედიცინო მკურნალობა შეიტანა, მათ შორის C-ჰეპატიტის, რომ მიხუმრია სოზართან, რომ შენ ისე მკურნალობ C-ჰეპატიტს, თუ არის დაავადება გამიჩნდა, მოგთხოვ რომ ციხეში ჩავცომეთქ. ამას უბრალოდ მე რას ვიძახი, რომ რაც კარგია, იმას ხას ნუ არა, არ უსვამთ ხას, უბრალოდ კითხვას ვამთ, იმიტომ რომ როცა თქვენი ოპონენტები ამბობენ, რომ 138 მილიონით მეტი დაიხარჯა ერთ წელიწადში, ვიდრე ეს ხდებოდა წინა წლების განმავლობაში, მთავრობის ხელფასებსა და პრემიებში, ბუნებრივია ჩდება ეს კითხვა, ხო? ეს უკვე მეორე კითხვა. საოცნებო პრემიები, ასეთი შეფასება მისცა ნაციონალურმა მოძრაობამ. ეს კითხვა არ დაგისვამთ ახლა დამისვით და ამაზეც გიპასუხებთ, ძალიან კარგი კითხვა. ეს არის უსინდისო განცხადება და რატომ? თქვენ თუ გონიათ, რომ ჩემი წინამორბედი, ჩემსავით 5000 ლარზე მუშაობდა, ძალიან შემცდარ ხართ. თქვენ თუ გონიათ, რომ რომელიმე ჩემი კოლეგა მინისტრის წინამორბედი 5000 ლარზე მუშაობდა თვეში, ძალიან ცდებით, უბრალოდ ეს არ ჩანდა. დღეს, რასაც ჩვენ ვიღებთ და სახლში მიგვაქვს, ეს ჩანს შავით თეთრზე, ყველაფერი არის გამჭვირვალე. ადრე იყო კორუფცია ელიტური და ჩვენს წინამორბედებს რა თანხები ქონდათ. ამაზე ალბათ სხვა გადაცემა უნდა გააკეთოთ სპეციალური, როდესაც ისინი ყოლებდნენ საკუთარ ხალხს. ძვინვარებდა კორუფცია მინისტრებში. ეხლა ზოგი გძებნილია, ზოგი არ არის ძებნილი, მაგრამ ეს იყო ასე. ნურავის ნუ ეგონება, რომ წინა ხელისუფლების პირობებში ნაკლები თანხები იხარჯებოდა იმ ფუფუნებაზე, რაში ცხოვრობდნენ წინა პრეზიდენტი და თითოეული ჩვენთაგანის წინამორბედი. ამიტომ ნუ შეგვადარებთ იმათ, იმიტომ რომ ამ შედარებას მე პირადად ზურა ადეიშვილთან არ მივიღებ.